ბრძოლებში მიმდინარეობს ასე ფიცის დადება, 48 წელამდელი დადებს ფიცს, რა ძალიან მნიშვნელოვანია, მთელი საქართველოს მასშტაბით მოგეხსენებათ, მიმდინარეობს ეს ღონისძიება და ყველა რეგიონში, საქართველოს ყველა რეგიონში მიმდინარეობს ერთდროულად ფიცის დადების ცერემონია და მეოთხე ყველაზე ლამაზ გარემოში ჩვენი კახეთის მოსახლეობის წელამდელები დადებებს და ულოცავ მათ ამ მნიშვნელოვან ნაბიჯს და უსურვებ, რომ მათი მთელი ჯარის კარიერა ყოფილიყოს აგებული მშვიდობიან პოლიტიკაზე და მშვიდობიანი პოლიტიკით ყოფილიყოს ჩვენი ქვეყნის ერთიანობა აღდგენილი და დაცული.